მოგესალმებით ჩემო ძვირფასო მეგობრებო, ჩვენ ვიმყოფებით ქალაქ ქუთაისში და დღეს ჩვენი თანაკურსელის, ჩვენი მეგობრის გოჩა კილასონიას დაბადების დღეა. 65 წლის გახდა ეს თავგასიებული ესა. კაპიტონ გელეიშვილი. გამარჯობათ იაგურა მოგნა. მანო გამარჯობა. ზია, კეთილი იყო შენი მობრძანება ჩვენ შეკრებებზე. გაიხარეთ. აი ეს გახლავთ მთავარი სუფრა. საფინალო სტადიაში როგორც ყოველთვის ხდება ხოლმე. <laughs> ცოტა არეულობა გვაქვს, ცოტა, მაგრამ ჩემი მეგობარი გოჩა გახლავთ ადვოკატი და შესაბამისად სუფრაზე ჭარბობენ ადვოკატები. ეს ჩვენი გელა გაბადაძეა. ჩვენ ერთდროულად დავამთავრეთ ერთი და იგივე ინსტიტუტის ერთი და იგივე ფაკულტეტი. აი ესეთი გახლავთ სუფრა ჩემო ბატონო, რომელიც დარჩა. აი ასეთი გახლავთ სუფრა, რაც დარჩა. რაც დარჩა. ოჩახებულობს უკვე საერთაშორისო მილოცვებს. მოკლედ მთელ მსოფლიოში ცნობილი კაცია. ჩვენ ვიმყოფებით სასტუმროში, ქართული სახლი, რომელიც ეკუთვნის ჩვენს ინსტიტუტის მეგობარ, სტუდენტობის მეგობარ ბესო სურმავას და ამ დროს მას აქ ყავს მთელი მსოფლიოდან სხვადასხვა ქვეყნებიდან ტურისტები და ისინი ფაქტიურად გახდნენ ჩვენი დღევანდელი სუფრის და ზეიმის მონაწილეები. აი ეს ხალხი. აი ეს ხალხი გახლავთ სტუდენტები, სტუმრები ბესოს. აი ასეთი მხიარულება გვაქვს დღეს ქალაქ ქუთაისში. ჩემო ბატონო. After reports of neglect and abuse, including dehydration resulting in death, bed sores, infected. გემშვიდობებით. გემშვიდობებით. ადვოკატებს მივესალმები.